Elhamdülillah, assalatu vesselamu ala Resulillahi ve ala alihi ve ashabihi ecma'in. Esselamu aleykum ve rahmetullahi ve berekatuh. Vagrzelept, hadise biz kakvetileps. Çönüm tavari hadisi iqo. Sadat şu amal aleyhissalatu vesselamim zanebda. Rum sadat sarunda iko Allah'ın şişi da ridi ikoniye daturame. Şetsdomas da uşup mis gamosastoreblat autsileblat sikete gaaketio. Romelits im şen şetsdomas gadaparavs. Da zevit kanvikhile sakitkhvi ro es sikete sheizleba ikos svoda sva ibadetebis shesurleba. Moçgaleba, sadaka, marhva da aseti svadasva formis ibadetebi da amaudroula tevbets. Radganats tevbets ert-erti siketis saxeobebidan aris. Akida gabomdinare dges inshallah tevbestan dakavshirebit visaubrebt da amis shemde kidev randomime გაკვეთილზეც თეუბეს შესახებ გვექნება საუბარი. ანუ თეუბე, ანუ მონანიო. უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა წმინდა ყურანის საკმაოდ ბევრ აიათებში ბძანებს რომ ვინც თეუბეს გააკეთებს, ანუ ვინც მოინანიებს, მათ აპატიებს, მათ თეუბეს იყაბულებს. მთავარია ადამიანმა გულწრფელად გააკეთოს თეუბე და გულწრფელად ინანოს თავისი საქციელი. Მაგალითად აქ რამდენიმე აიათი გვაქვს მოყვანილი, რომლებიც ამ საკითხის მაგალითია წმინდა ყურანიდან. Მაგალითად ნისა სურას 17 აიათში ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა ბზანეთ რომ ჭეშმარიტად ალლაჰი იყაბულებს იმათ სინანულს, რომელნიც უმეცრებით ჩადიან უკეთურებას. ანუ უცოდინრობით, დაუფიქრებლობით უნებლიეთ ჩაიდინეს შეცდომა, ცოდვა დაუშვეს. Მერე კი მალევე მოინანიეს. Ანუ კი არ გადადვეს. დაუბერდები და მერე გავაკეთებ თეუბეს. 40 წელს გადავაჭარბებ და მერე გავაკეთებ. კი არა, მალევე მოინანიეს ვალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა ბძანებს. Როგორც წინა ლექციებში ვისაუბრეთ, უშეცდომო არავინ არის. ყველას რაღაც შეცდომა ექნება. უცოდველი არავინ არის. ყველას რაღაც ცოდვა ექნება. Მაგრამ მთავარი რა არის აქა? მთავარი ის არის რომ ცოდვის შეცდომის აღიარება იცოდეს ადამიანმა და მალე მოინანიოს. კი არ გადადვას, კი არ გაატაროს. მერე კი მალევე ნანობენ. სწორედაც იყაბულებს ალლაჰი მათ სინანულს. ალლაჰი ბძენია, ყოვლის მცოდნეა. Kide var is momdevnu ayatis, romelic sura nahlis as meçhrammete ayatia. Uveç velat romeltac kmnes siyave, uvicobit. Anu, gaucno biereblat. Magram moinanies da gamoastores. Anu, gamoastores ras gulismops, igive şetsdoma agar daushves. Şetleba ertxel şegeşalos magram. Როდესაც შენ ამ შენი შეცდომიდან საკმარის გაკვეთილს მიიღებ, მეორედ აღარ უნდა დაუშვა იგივ შეცდომა. გამოსწორდე უნდა ყველაფერში თუ ვერა იმ საკითხში მაინც უნდა გამოსწორდე ადამიანი. გამოასწორეს ღმერთი შენი ამის შემდეგ შემდობია მწყალობელია. ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა ასეთი ხალხის მიმართ არის მწყალობელი და პატიებელი. Kideu guaks sura Furqanis 62 ayati da tsina ayatebshi chamotlilia akhiretis sasjelebtan dakavshirebit tsodvis chamdene tsodvilebs akhiretchi ra moelit imis shesakheb iqo zevda ayatebshi saubari am surase da ayatebshi da am ayatchi ras btsanebs Allah subhanahu wa taala es arekheba mat vins moinania
Anu sasjeli ki aris. Çodviş çamdenze magram imat arexeba vinz moinaniyes, vinz teube gaketes. Es arexeba mat vinz moinaniya irtsmuna da samartlianad moikceva. Allah subhanahu ve teala ertet qudsi hadisi mizanebs rom me usamartloba sakutar tavsats harami uqavi, amitom tkven ertmanets usamartlot ar moikcet. Müslimani veravit har shemtkhovashi moikceva usamartlot, qoveltvis samartliani unda ikos. Vinc moinania irtsmuna da samartlianad moikceva. Mat avsakmebs Allahi ketilit shetsulis. Tuki tavis sinalunchi gulzpeli ikneba. Agar daubrundeba momovalshi igive tsodvebs. Allahis mtkitse rtsmena ekneba da samartliani ikneba. Simartles arugalatebs Allah subhanahu wa ta'ala zanebs arsulshi chadenil tsodvebs da uketurebs siketebit shetsulis. Ერთი Allah subhanahu wa ta'ala იმას წაუშლის და იმის ადგილზე ხეირს ჩაუწერს ამელ დეფტერში, მეორე ამ ქვეყნიურ ცხოვრებებშიც იმ ცუდი საქციელის ადგილს კაი საქმეები დაიკავებს. კაი საქმის კეთებას ნასიბს გაუხდის Allah'ი. ამგვარად რას იზამს? ცუდს კეთილი ჩაანაცვლებს. რამე თუ Allah'ი შემწყალებელია, მპატიებელია. Anu Allah'ın patiyeva sazgvari araks. Adamiyani verit quis rom me imdeni tsoduva maqs, chadenili rom gmerti agar mapatiebs. Ara, Allah'isgan imedis mokveta ar sheidzleba. Ratganats Allah'is patiebloba misi tsqaloba gatsilebit upro didia vidre dedamitsis zurgze qvelaze tsodvil adamians sats rom tsoduva aqs is. Radganats tavari Allah'is sinashe shetsomis aghiareba da sinanulis guls pelat gamokhatvaris. Aseve Allah subhanahu wa ta'ala kidev bzanebs sura Tahas 82 ayatshi da uejvelat miutevebs imat vints moinania irtsmuna khmna sikete da mere ch'eshmarit gzas daad. Anu, wins, tevbe gaketa. Allah'ı irzmuna mtkitset. Da, ketil adamiyana çamokalibda. Siketis tesveliya, Allah'ı subhanahu ve teala, mis monaniyebas, iqabulebs, da, mas çeşmaret gzaze daaqenebs. Akkuaksa sebe, Sura Maryamis, Mesamotse ayati, akats zemotsakit khuli ayatis mskausat, tsina ayatepshi im kveqniuri sasjelebzia saubari. Ama tu im tsodvebis chamdenta mimart. Da am ayatshi Allah ibzanebs rom, garda imisa vins moinania. Irtsmuna da ketili aketa. Ai egeni sheulen samotkheshi. Da matvis mtsiredi usamartlobats ki ar aris ikan. Anu vins boinania imat isasjeli aremukrebat. Isi imat cenneshi movatavsepu Allah subhanahu wa ta'ala bzanebs da ik sun mtsiredi usamartlobats ki ar gadakhdebat tavs. Anu me am dunia sikete vakete magram ik amel deftershi ar damkhda usamartlot momeksa gmerti mskausi rame ar ikneba. Rasats gaaketeb qvelaperi ik dakhteba siketebi sheidzleba upro meti gaatketsebuli da gamravalketsebuli dakhdes magram tsudi da borotebebi ara ert tsodvaze erti sasjeli dage miezgveba anu ert tsodva chaetsereba mas amel deftershi magram erti sikete sheidzleba 10 chaetseros. Ert siketeze ati siketis madli, ati siketis cildo miigo şeyizliba. Es Allah subhanahu ve teala's tsqalo baris, rahmetis usazgro baris. Da ik aravin gadaeqleba usamartlobas. Ve men ya'mel misqale zerratin khayre yere.
ვინც იოტის ოდენას სიკეთეს ჩაიდენს, იმ დუნიას იმას ნახავს, ის ნახვდება მას. ვემენ იამელ მისყალე ზერრეთინ შერრენ იერე. ხოლო ვინც იოტის ოდენა უხეირო საქმეს უკეთურებას ჩაიდენს, ისიც მას იმ დუნიას დახვდება. არავინ უსამართლობას არ გადაეყრება. Allah subhanahu ve teala ასევე სურა ალი იმრანის 135 აიათში ბზანებს. დამათ ვინც აზნეობა ჩაიდინეს, ან თავიანთ სულებს უსამართლოდ მოექცნენ. თავი საკუთარი თავის მიმართ უსამართლობა რა არის? ნებისმიერი ცოდვა, ნებისმიერი შარიათიდან გადაცდენილი საქციელი საკუთარი თავის მიმართ უსამართლობა არის. იმიტომ რომ ამას როდესაც ჩადიხარ საკუთარ სულს აახირეთში პასუხისგებაში აძლევ. საკუთარ სულს აახირეთში სასჯელის წინაშე აყენებ. რა ხდება? უსამართლოდ ექცევი შენ თავს, შენ თვითონ ისევ. სხვა კი არ გექცევა, შენ თვითონ ექცევი შენ თავს უსამართლოდ. ვინც, ესე იგი, აუზნეობა ჩაიდინა, ან თავიანთ სულებს უსამართლოდ მოექცნენ და მაშინვე ალლაჰი გაიხსენეს და პატიება შესთხოვეს თავიანთი ცოდვების გამო. ვინ აპატიებს ცოდვებს თუ არა ალლაჰი? ალლაჰის გარდა სხვა ცოდვების პატიებელი არ არსებობს, იმას ნიშნავს. სხვა ვის უნდა მიმართოს ადამიანმა ცოდვების პატიებისთვის თუ არა ალლაჰს? მის მეტი ცოდვების პატიებელი შემწყალებელი ჩვენ არ გაგვაჩნია არავინ. თუ კვლავ არ დაიჟინებენ იგივეს შეგნებულად, რაც მათ ადრე ჩაუდენიათ. ანუ თუ ისევ, ანუ მოინანიებს ისევ ძველს დაუბრუნდება, მოინანიებს ისევ ძველს დაუბრუნდება, ასეთნაირად თუ არ მოიქცევა და დინს, რწმენას სათამაშო თემად არ აქცევს, Allah subhanahu ve teala utuvodu apatiyevs matu. Abdurrezzaki Cafer bin Süleyman iskan iski sabit izmeşviyobit Enes bin Malik iskan radiyallahu anh kadmokçems. Rogorts vici anu rogorts çevam de moğutse uliya informatsiya vins avzneoba çaydines da taviyan suleps usamartlot moeksnen და მაშინვე ალლაჰი გაიხსენეს და პატიება შესთხოვეს თავიანთი ცოდვებისთვის, ეს აიათი რომ ჩამოევლინა, ამისთვის შეითანმა ტირილი დაიწყო. რატომ? შეითნის მიზანი არის რომ ადამიანი აცდუნოს, შეცდომას შეიყვანოს, ცოდვები ჩაადენიოს, მაგრამ ალლაჰმა სუბჰანა ვა თაალა ამის მიუხედავად გამოგზავნა აიათი, რომელიც ამ შეითნის ნამოქმედარს გაანულებს, გააბათილებს. ისეთი აიათი ჩამოავლინა. ანუ შეიტანი ცდილობს, იმდენს წვალობს, რომ ადამიანი აცდუნოს, თუმცა აიათმა მისცა საშუალება, რომ შენ შეიძლება შეიტანმა გაცდუნოს, მაგრამ თევბეს თუ გააკეთებ მაშინვე და არ დაუბრუნდები ძველ საქციელს, ალლაჰი სუბჰანა ვა თააალა შენ გაპატიებს ამას. და ამისთვის, როგორც ენეს ბინ მალიკ რადიალლაჰუ ანჰ გადმოგცემს საჰაბე, შეიტანმა ამისთვის ტირილი დაიწყო, რომ ჩემი ამდენ ნაწვალები წყალში ჩამეყარა. იბნი მესუდ რადიალლაჰუ ანჰ გადმოგვცემს, რომ უფრო სწორედ მისგან არის თაბიუნები გადმოგვცემენ, მისგან, რომ მან თქვა, ეს აიათი ცოდვილ მსახურთათვის ამ ქვეყანასა და მასში არსებულ ყველაფერზე უფრო ძვირფასია. ანუ ადამიანი, რომელსაც თავის წარსულში ცოდვები ჩაუდენია და ცდილობს, რომ ეს ცოდვების დატოვებული შავი ლაქა ჩამოირეცხოს, გათავისუფლდეს ამ ცოდვებისგან, ალლაჰის წინაშე რიდი აქვს, ალლაჰის პასუხისგებლობისა ეშინია და ის ეძებს ამ ცოდვებისგან გათავისუფლების საშუალებას. რით გათავისუფლება? სწორედ ალაი სუბჰანა ვა თააალა აძლევს ამის
საშუალებას ამის გამოსავალს, რომ შენ თეუბეს იძამ, მოინანიებ და მე შენ გაპატიებ. ეს აიათი რომ არა ალლა სუბჰანაჰუ ვა თაალას ჩვენ შერიაჩი ასე რომ არ დაეწესებინა. Mas, მთელი სამყარო რომ მისი ყოფილიყო, მისი ქონება, მის სამფლობელოში ყოფილიყო და გაეღო იმისთვის რომ ცოდვები მოეხსნა თავისი კისრიდან. შეძლებდა მას? ვერ შეძლებდა. ალლას რომ პატიება მომნანიებლისთვის პატიება არ დაეწესებინა. Სწორედ ამას ამბობს ეს საჰაბე რადიალლაჰუ ან რომ ცოდვის მქონეთათვის ეს აიათი მთელს დუნიაზე და რაც მასში სიმდიდრე არის ყველაფერზე უფრო ძვირფასია. რადგანაც ამ აიათის მიხედვით მოქმედებით გათავისუფლდება ის ცოდვებისგან, თორემ მთელი სამყარო ხელ შენ ფლობელობაში იყოს, მდიდარი იყო. რა აზრი აქვს? იმ დუნიას არაფერი არ წაკვება აქედან. და ვერც ფულით ვერ ჩააწყობ საქმეს. იხლასით, გულწრფელობით და ალლაჰის მტკიცერწმენით. ابن سيرين ما رحمه الله تقوى إسرائيلس مدغما صدوبي سباتي بلاد كفارت غاس سمدنين خلو چوين تويس الله ما سبحانه وتعالى اس آياتي چاموولينا كفارتي راريس صدوبي س غاموساس قيدات ان صدوبي س موساق دلات غاتسمولي موزقالي س ارترتي سخيو باريس دا زوگيرت ساكي تخيبشي كفارتي س გაცემა ჩვენთანაც არის. მაგალითად მარხვასთან დაკავშირებით, თუ ვერ მარხულობს ავადარის, მაგალითად იმას გასცემს ქეფარეც გასცემს და ამით იმ მარხვის პასუხისგებლობიდან გათავისუფლდება. ასევე ვინც მარხვა გატეხა შეგნებულად, იმის ქეფარეთი რა არის? რომ ღარიბებს უნდა აჭამოს 60 დღე და იმარხოს და მსგავსი რაღაცა. ანუ ასეთ ქონებრივ გადასახადს ეწოდება ქეფარეთი და კიდევ სხვა საკითხებში არის. თუმცა მარტო ქეფარეთზე დამოკიდებული არ არის, ამავდროულად ჩვენთან არის თეუბე. აბუ ჯაფერ არ-რაზი რაბიუ ბინ ენესისგან, ის კი აბულ ალიესგან გადმოგცემს, რომ ერთი კაცი ალლაჰის შუამავალ ალეიჰის სალათუ ვასალამთან და მივიდა და უთხრა: ია რასულულლაჰ, ო ალლაჰის შუამავალო, ლევ ქანეთ ქეფარათუნა ქეფარეთი ბენი ისრაილ, ნეტავ ჩვენთვისაც ქეფარეთი ყოფილიყო რაფერც ისრაელის მოდგმასთან არის ქეფარეთი, ქეფარეთის გადახდა დაწესებული. ფეყალე ნებიუ სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ და ალლაჰი შუამავალმა თქვა: ალლაჰუმმა ლა ნებღიჰა, ღმერთო ჩვენ ეს არ გვინდა. ალლაჰი შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამმა ამის სიტყვაზე დუა გააკეთა, რომ ღმერთო ჩვენ ეს არ გვინდა, რასაც ეს ამბობს, ჩვენ ეს არ გვინდა. თელაცენ და მან ეს სიტყვები გაიმეორა სამჯერ: მა აʿტაკუმულლაჰუ ხაირუმ მიმა უʿტიე ბენი ისრაილე, ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალამ რაც თქვენ მოგცა ის გაცილებით უფრო უკეთესი და ხეირიანია ვიდრე იგი რაც ისრაელის მოდგმას მიეცა. კანე ბენუ ისრაილე იზა ასაბე აჰადუჰუმულ ხატიეთე ვეჯედეჰა მექთუბეთან ალა ბაბიჰი, ისრაელის მოდგმიდან კაცი როდესაც ცოდვას ჩაიდენდა დილით ადგებოდა კარზე, სახლის კარზე და წერილი დახდებოდა რომ შენ ესა და ეს ცოდვა ჩაიდინე. ამის ქეფარეთი არის ესა და ესა ამდენი, თქვათ ფული იქნება, ცხვარი იქნება თუ თხა იქნება თუ რაც იქნება, სადაკად უნდა გასცე. ასეთი წარწერა დახდებოდა კარზეო ბძანებს ალლაჰის შუამავალი ალეიჰის სალათუ ვასალამ. ფე ინ ქეფერეჰა ქანეთ ლეჰუ ჰიზიან ფიდ-დუნია, თუ კი ამას სისრულეში მოიყვანდა ამ ქეფარეც გადაიხდიდა, ის ამ დუნიას მისთვის იქნებოდა სასჯელი, ანუ ამ ქვეყნიური სასჯელის ფორმა ექნებოდა მისთვის ამას.
და სამარცხვინო იქნებოდა რა თქმა უნდა მისთვის, იმიტომ რომ გამოაშკარავდებოდა ხალხის წინაშე მისი ნამოქმედარი. ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თაალა გამოაშკარავდა. ვე ინ ლამ იუკაფირჰა კანეთ ჰიზიუმ ფილ აახირეთი. ხოლო თუ ამას არ იზამდა, არ შეასრულებდა, მაშინ ეს მისთვის აახირეთში და აახირეთში დარჩებოდა გასასწორებლად. და აახირეთის სასჯელად მიეზღვებოდა მას. აახირეთში უფრო სამარცხვინო აღმოჩნდებოდა მისთვის. فما اعطاكم الله خير مما اعطي بني اسرائيل خلو الله ما سبحانه وتعالى რაც თქვენ გიბოძათ ის გაცილებით უფრო ძვირფასია უფრო ხეირიანია ვიდრე რაც ისრაელის შვილებისთვის მიუცემია თქვენ რატომ მაგას ნატრობთ შუა ალისალათ ვესალამ მბძანა ყალე და ამის შემდეგ ალლაჰი შუა ალისალათ ვესალამ წაიკითხა აიათი Sura Hacci 60'da metramete ve men ya'mel su'en ev yazlim nefsehu vinz çaydens vinz sud sakciyes çaydens an sakutar tavsu samartlot moikceva summe yastağfirillahi şemdek istiğfars tevbe istiğfars meydans anu Allah şehvedreba patiyebas yecidillahi gafurer rahima is utuod Allah's povebs მპატიებელსა და შემწყალებელს ბრძანებს ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა ამიტომ ჩვენ ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალა შერიათი ჩვენი შერიათი ადვილად იოლად დააწესა და ამის ფასი და ყადრი უნდა ვიცოდეთ ვირფასო მუსლიმებო იბნი აბასი რადიალლაჰუ ან შემდეგი აიათის განმარტებისას მან აგარჩიათ და არ დაუდგენია თქვენ თქვენთვის არანაირი სიძნელე სარწმუნოებაში ამ აიათის შესახებ ამბობს რომ აქ იგულისხმება ისლამის სიადვილე ანუ ალლას თქვენთვის არანაირი სირთულე არ დაუდგენია სარწმუნოებაში აქ იგულისხმება ისლამის სიადვილე უზენაესი ალლაჰის მხრიდან ამ უმმეთისთვის წყალობად მიმადლებული მონანიებითა და ზოგიერთი ცოდვების ქეფარეთით მოხსნის საშუალება ანუ ჩვენ ვთქვით რომ ცოდვები ანუ ადამიანი უცოდველი არ არსებობს ყველა შეცოდებს ყველა შეცდება მაგრამ Allah'ıma subhanehu ve tehalam çüven rom şegvi brala da mimte ve beli romari çüven smimart amit om sxvada sxva saşuale bebi dagvic esa imistviz rom es çodvebi moviksnat çüven es am çodvebizgan gav tavi supldet vin moviksnis da vin ga tavi supldeba vin şeyi genebs rom tavi sakciyeli arasori iqo aghiarebs tavi şetstomas da gmerts tkhovs patiebas is გათავისუფლება. ვინც მткиცე გადაწყვეტილებას მიიღებს რომ მომავალში აღარ დაუბრუნდები მე იგივე ცოდვებს ოღონდ ღმერთმა მაპატიოს. და ამის ერთ-ერთი საშუალება იყო, როდესაც ალლაჰმა სუბჰანაჰუ ალლაჰი შუამალვა ალეიჰი სალათუ ვასალამა უთხრა საჰაბეს რომ როდესაც შეცდები რაიმე ცუდს ჩაიდენ, შენ მის სანაცვლოდ სიკეთე აკეთე რომ ეს ცოდვა მოგეტევოს ეს ცოდვა ჩამოგეხსნას ესეც ქეფარეთის ერთ-ერთი სახეობა არის ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალა ყველა ჩვენგანი გვამყოფოს მომნანიებელთაგანი ალჰამდულილაჰი რაბბილ ალამინ ასსალათუ ვასსალამუ ალა რასულილაჰი ვა ალა ალიჰი ვა ასჰაბიჰი აჯმაინ